Online აზარტული თამაშები, თემა რომელსაც საზოგადოება ვერ უმკლავდება. Მისი ეფექტურად მოგვარება ყოველწლიურად რთულდება. Პრობლემის სიმწავიდან გამომდინარე კაზინოებთან დაკავშირებული კანონმდებლობა ქვეყნების მიხედვით განსხვავებულია. Ზოგიერთ სახელმწიფოში მას სრულ იგნორს უკეთებენ, საქართველოში კი ლატარიების აზარტული და მომგებიანი თამაშობების მოწყობის შესახებ კანონში ცვლილებები შევიდა. Აღნიშნულის თანახმად მოთამაშეებზე გარკვეული ბარიერები დაწესდა. Electronul აზარტულ თამაშებზე ბოლო ერთ წელში მოქალაქეების დამოკიდებულება მნიშვნელოვნად გაიზარდა. Ერთ-ერთი მათგანი, ვინც კაზინოების დახურვის შემდეგ თამაში ონლაინ რეჟიმში გააგრძელა, თამუნაა. Სახელი პირობითია, ახალგაზრდა ფიქრობს, რომ უმართლებს, ამიტომაც ონლაინ კაზინოს ხშირი მომხმარებელია. Როდესაც პანდემიის მიზეზით კაზინოები დაიკეტა, გადავწყვიტე მიმემართა ონლაინ ტოტალიზატორისთვის, როგორც არის კრისტალბეთი და ასე შემდეგ. Შემდეგ ონლაინ ტოტალიზატორში დავიწყე თამაში, ეგრეთ წოდებულ სლოტებს ვთამაშობდი. ყოველ ჩარიცხვაზე უფრო და უფრო მიმართლებს, აი ამიტომ ვაგრძელებ თამაშს და ასე რომ ვთქვათ, ვეღარ ვეშვები. COVID რეალობაში ერთადერთი სფერო, რომელიც მომხმარებლების ნაკლებობას არ უჩივის, სწორედ ონლაინ სათამაშო ბიზნესია. Რამდენად გაიზარდა პანდემიის პირობებში ინტერნეტ კაზინოების შემოსავალი, ან რამდენი ახალი მომხმარებელი დარეგისტრირდა? Კითხვებზე პასუხების მისაღებად ოპერატორებთან დაკავშირება ვერ შევძელით. Რას გულისხმობს ოპერატორის მიერ მოთამაშის რეგისტრაციის, იდენტიფიკაციისა და ვერიფიკაციის ახალი წესი? ელექტრონული ფორმით აზარტული თამაშების მომწყობი ვალდებულია. Ახალი წესის მიხედვით ოპერატორი ვალდებულია. Არ დაუშვას მოთამაშეს ათამაშოთ და არ მიიღოს თანხან ფსონები ამ წესის შესაბამისად იდენტიფიკაციისა და ვერიფიკაციის გარეშე. Გამოიყენოს მოთამაშეთა შესახებ ინფორმაციის აღრიცხვის პროგრამული ელექტრონული უზრუნველყოფა. Არ დაუშვას ერთი და იგივე პირისთვის ორი ან მეტი სათამაშო ანგარიშის გახსნა. Შეინახოს იდენტიფიკაციის და ვერიფიკაციის მიზნით მოპოვებული დოკუმენტები კანონმდებლობით დადგენილი წესითა და ვადით. Დასაბუთებული მოთხოვნის საფუძველზე წარუდგინოს უფლება მოსილ ორგანოებს. Web გვერდზე ამ წესის შესაბამისად ვერიფიცირებული მოთამაშისათვის ხელმისაწვდომი გახადოს მინიჭებული უნიკალური კოდი. Რამდენად მნიშვნელოვანია ახალი ცვლილებები, ან რა შედეგებამდე შეიძლება მივიდეთ? Საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში ამბობენ, რომ ცვლილებებით არასრულწლოვანთა აზარტულ თამაშებში ჩაბმა მკაცრად გაკონტროლდება. მირზა მამულაძის თქმით, ახლა მთავარი სათანადო მონიტორინგის განხორციელებაა. Გარკვეულწილად უნდა ვნახოთ, რა თქმა უნდა, როგორ იმუშავებს ეს დანაწესები პრაქტიკაში, თუმცა ის გარემოება, რომ არა ვერიფიცირებული მომხმარებლების მიერ განთავსებული ფსონების მიღება ეკრძალებათ ოპერატორებს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, რომ მნიშვნელოვნად დაბრკოლდეს არასრულწლოვანების შეღწევა, ასე ვთქვათ, სისტემაში. Რა წესი იმოქმედებს იმ მოთამაშეებისთვის, რომლებმაც რეგისტრაცია 2021 წლის 1 მარტამდე გაიარეს? Მათ ეკაუნტის აქტივობისთვის აპრილამდე მოკლევადიანი ერთჯერადი კოდი გაეგზავნებათ. 2022 წლის 1 იანვრის შემდეგ მოთამაშე კანონის შესაბამისად იდენტიფიცირებულად და ვერიფიცირებულად მხოლოდ მაშინ ჩაითვლება, როდესაც იგი შემდგომ მოთხოვნებს დააკმაყოფილებს. Კერძოდ, გავლილი ექნება ვერიფიკაცია წესების შესაბამისად. გააქტიურებული ექნება ტელეფონის ნომერი მოკლე ტექსტური შეტყობინების სახით გაგზავნილი მოკლევადიანი ერთჯერადი კოდით. საქართველოს მოქალაქის შემთხვევაში პირის საიდენტიფიკაციო მონაცემები გადამოწმებული იქნება სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს მონაცემთა ელექტრონულ ბაზაში. Ახალი წესების შესაბამისად ოპერატორმა სათამაშო ანგარიშზე თანხის შეტანისა და გატანის ოპერაციების სრული აღრიცხვა უნდა უზრუნველყოს. Მიზანი საჭიროების შემთხვევაში მათ შესახებ ინფორმაციის დროულად მოძიება და ამოღებაა.